მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები და ტაროს საჯარო გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ კვირადღის პროგნოზი. ნახოთ აბა როგორი დღე იქნება დასვენების კვირის ბოლო დღე, კვირადღე, დასვენების დღე. რას გეგმავთ? თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ ჩანს კვირადღე, როგორი იქნება თქვენი შეხვედრა, თქვენი ჩანაფიქრი, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, აგრეთვე კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, რას გეგმავთ, როგორ წარიმართება თქვენი საქმეები, თქვენი ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს? პირველი ვარიანტისთვის კვირა დღეს. დარჩით, მიყურეთ ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ვნახოთ, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის. ვნახოთ აბა. ვაუ. ნახეთ, კვირა დღე სიყვარულთან არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, აბა სხვანაირად როგორ შეიძლება. ვნახოთ აბა კვირა დღე, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას. სანთელს ავანთებ, ტაროს უხდება სანთელი. შემდეგ. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა როგორ ხედავს კვირა დღეს. როგორ ხედავს კვირა დღეს ლენორმანი თქვენთვის პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანს პირველი ვარიანტისთვის კვირა დღე. ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი. ნახოთ აბა, რატომ, რისთვის, რას გაფრთხილებთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? რა ხდება? რატომ არის ესეთი გაფრთხილება? ჯვარი ქრისტიანულ სამყაროში ეს არის გაფრთხილება, გამაფრთხილებელი, აგრეთვე მფარველი, ხო? მფარველის სიმბოლო. ნახოთ აბა, რისგან გიცავთ თქვენ ეს ჯვარი? რისგან უნდა დაგიცვათ? ნახეთ, თქვენ დაგიცავთ ეს ჯვარი რაღაცა ჩხუბისგან, რაღაცა კამათისგან, რაღაცა უსიამოვნებისგან. და აბა ვნახოთ, ვისგან მოდის ეს? რასთან არის დაკავშირებული? ვისთან? ნუ თუ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ამოვიდა ოჯახი, სახლი, რაც ყველაფერი, აი ყველაფერი საკითხი, რაც უკავშირდება ოჯახს, გესმით? ესე იგი, აქედან დასკვნა. მოდით გამოვიტანოთ ახლა, აქედან შევკრათ ახლა ეს ინფორმაცია. ურთიერთობა, რომელიც თქვენთვის მოიაზრება სიყვარულთან, ოჯახის შექმნასთან, გაბედნიერებასთან და ყველაფერ კარგთან, რაზედაც თქვენ ფიქრობთ მომავალში, რომ აი დაოჯახდები და თქვენი ბედი იქნება, ჩანს გამაფრთხილებელი არკანი და კვირას გაირკვევა. აი რაღაც, აი ეს ამბავი მიდის წარსულში. თქვენ გული არ გაიტეხოთ. ეს წარსულში მიდის, მაგრამ ამავე დროს რაღაცა ახალი ამბავიც მოდის. ანუ მოდით შევთანხმდეთ ერთ საკითხზე, რაც მთავრდება ჩვენს ცხოვრებაში, იქვე იწყება ახალიც. ეს არის აქსიომა. რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარგი იწყება, გესმით? კარგი. მოდით ნახოთ ახლა, ეს დავტოვოთ ესე და მოდით ნახოთ, რა შემოდის ახლა თქვენკენ, რა კარგი შემოდის. აბა ვნახოთ. ნახეთ, შემოდის ბევრად უფრო კარგი სამყაროს თანადგომა, სამყაროს თანადგომა და აგრეთვე ჯერჯერობით დაფარული ინფორმაცია. მაგრამ ფაქტია, რომ აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. დიდი ბედნიერება, დიდი სამყაროს თანადგომა და რომ აი ეს და რომ ეს რაც ამოვიდა, ხო, გამაფრთხილებელი არკანი და დასრულება რაღაცის, ეს აღარც გაგახსენდება, გესმით? და იტყვით კიდევაც, რომ
ეს რა იყო და რა კარგია, რა კარგად ვარ ეხლა. და თქვენ ეს გელოდებათ მომავალში, ინფორმაცია დახურულია ამ ეტაპზე. ეს იყო პირველი ვარიანტის პირადი ურთიერთობა კვირადღის გადასახედიდან. ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორ ხედავს ლენორმანი ახალი სამსახურის დაწყებას, ფინანსურ შემოდინებას. ნახოთ აბა ფინანსურ შემოსავლებს როგორ ხედავს ახალ სამსახურს, თქვენს საქმიანობას, თქვენს ენერგეტიკას, აი ამასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ. სამსახურთან დაკავშირებით ფინანსური შემოსავლები. აბა ვნახოთ, რაღაცა სიხარულთან არის დაკავშირებული. აი ნახეთ. ძალიან კარგად მიდის თქვენი მუშაობა და იცით როგორ სამუშაო გექნებათ? საზოგადოებასთან ახლოს იქნებით, გესმით? საზოგადოებასთან ახლოს. რაღაც ადამიანებთან ერთად. შეიძლება ეს იყოს თანამშრომლები, რაღაც აი ესეთი. თანამშრომლები შეიძლება მოიაზრებოდეს რაღაც დიდი საქმე, რომელიც გაძლევთ თქვენ აი ამ შემოსავალს ხალხთან ურთიერთობით. ისმით, ხალხთან ურთიერთობით. შემდეგ ნახოთ აბა თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას. თქვენს ჯანმრთელობას როგორ ხედავს? აბა ნახოთ. კვირადღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენი ჯანმრთელობას? თქვენი ჯანმრთელობა პირდაპირ ემოციებთან არის დაკავშირებული და პირდაპირ თქვენი ემოციები არის დაკავშირებული აი ამ პიროვნებასთან, რომელთანაც ამთავრებთ ურთიერთობას. კვირადღეს ხედავთ, ნახეთ. აი, გზების გაყოფა როგორ ჩანს. მაგრამ აქაც ჩანს, აი ახალი ამბავი მოდის. აი ამ გზების გაყოფასთან დაკავშირებით, ამის პარალელურად რაღაც ახალ ამბავს ელოდებით და რა ახალი ამბავიც იქნება, ეს მიგითხარით უკვე პირად ურთიერთობაში. ასე რომ თქვენს ემოციებზე, თქვენს ჯანმრთელობაზე მოქმედებს აი ეს ცუდი ფიქრები, ეს ემოციური ფიქრები, დაძგუნულობა, რაც ბუნებრივია დაკავშირებულია თქვენს პირად ურთიერთობასთან. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა როგორ გამოიყურება კვირადღის გადასახედიდან სოციუმში? გადასარევად, მაგრამ რა ხდება ეხლა, იცით? მე არ ვიცი, თქვენ ეხლა გიყვართ ბევრი ლაპარაკი? აი ეს ბევრი ლაპარაკი უნდა დაამთავროთ სოციუმში. ვიძახი მე თქვენს მეგობრებთან, თქვენ დაკალოშკებთან, თქვენს ძმაკაცებთან, თუ ეხლა მამაკაცი მიყურებს, აი ვიღაცებთან დაასრულეთ რა ეს თქვენი, თქვენს თავზე საუბარი, თქვენს თავზე ნულაპარაკობთ, გესმით? Ну, ნულაპარაკობთ, იმიტომ რომ ეს აფუჭებს თქვენს ყველა კარგ წამოწყებულ საქმეს. ეს გაითვალისწინეთ. შემდეგ და კვირადღეს თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს აბა კვირადღის ჩანაფიქრს? თქვენს ჩანაფიქრს როგორ ხედავს და თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ხედავთ? ჩანაფიქრი კვირადღე აქაც ამოდის ძალიან ისეთი ჰარმონიზირებული ურთიერთობა, საუბარი, კარგი, ბედნიერი საუბარი. Ну, შეიძლება ეხლა თქვათ, რომ თუ პირადი ურთიერთობა მიფუჭდება, ეხლა კვირადღეს როგორ ამოდის ეს ბედნიერი საუბარიო, ხო? აი ვნახოთ მესიჯის სახით რაღაცა მოდის თქვენთან სოციალურ ქსელში კვირადღეს, სოციალურ ქსელში და აი კვირადღეს, ნახეთ. შეიძლება ეს სოციალურ ქსელშიც გაიგოთ აი ეს მესიჯით, SMS-ით და მამაკაცი რაღაცა გვერდით ყურება. მამაკაცი პარტნიორი იყურება გვერდით, თქვენი პარტნიორი. ნახოთ აბა საით იყურება ეს პიროვნება. რაღაცა ახალს გაიგებთ ამ პიროვნებისგან და აი მამაკაცის მხრიდან მოდის დაბკოლება, ბარიერი, რაღაცა სიცივე. სიცივე, რომელიც რას გაუწყებთ აბა ნახოთ ეს არკანი. და ჩაკეტილი ინფორმაცია. გაუწყებთ იმას, რომ თქვენ ამ ურთიერთობაში რჩებით მარტო. ეს ამოვიდა პირად ურთიერთობაშიც. თქვენ ამოდიხართ ამ ურთიერთობაში მარტო.
ამიტომ ჩემო კარგო, ეს ურთიერთობა თქვენ თუ შეეკითხებოდით თქვენ თავს, უკვე გეცოდინებოდეთ წინასწარ, რომ არ ქონდა პერსპექტივა. ამიტომ არ ინერვიულოთ რა. თქვენ უფრო კარგი ბედი გელოდებათ. ამიტომ არ ინერვიულოთ, წარსულში გაუშვით, მოიწმინდეთ ცრემლები თვალებიდან, არ დაგწყდეთ გული, იმიტომ რომ ვინც გადის ჩვენი ცხოვრებიდან, ესეა საჭირო. ისინი უნდა გავიდნენ. იმიტომ რომ სამყაროს ჩვენ ვუყვარვართ, ჩვენ გვიფრთხილდება სამყარო. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი, როგორ ხედავს კვირა დღეს. მეორე ვარიანტს ზოგადად როგორ ხედავს, აბა ვნახოთ ზოგადად მეორე ვარიანტისთვის კვირა დღეს როგორი განწყობით ვიქნებით. აი ასეთი კარგი. კარგი განწყობა დაგვდევს. აბა ვნახოთ რა შეუძლია რომ გააფუჭოს ეს ჩვენი კარგი განწყობა. რა შეუძლია რომ გააფუჭოს, აბა ვნახოთ, იქნებ არც ფურცდება. ვნახოთ პირადი ურთიერთობა კვირა დღე. პირადი ურთიერთობა კვირა დღეს, აქაც ამოვიდა რაღაცა გზის გასაყარზე. თქვენივე აი ესეთი პარტნიორული ურთიერთობა, ნახეთ, ეგრევე ამოვიდა. აქაც მეორე ვარიანტშიც რა ხდება ხალხო? მეორე ვარიანტშიც რაღაც გზების გაყოფა ჩანს. შეიძლება დაპაუზებულია თქვენი ურთიერთობა, შეიძლება დროებით ხართ დაშორებულები. აი ნახოთ, აბა ნახოთ პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ეს უკვე ცდება კვირა დღეს. ნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ჩანს ემოციებთან თამაში და დასრულება. აი, ესე ამოვიდა, ნახეთ. ნახეთ, ესე ამოვიდა. ემოციებზე თამაში და დასრულება, ამ ურთიერთობის დასრულება რაღაცა კონფლიქტით. ნახოთ ახლა შემდეგ. აქაც მეორე ვარიანტში სამწუხაროდ ამოვიდა ურთიერთობის რღვევა. ნახოთ შემდეგ როგორ გაგრძელდება. ახალი წელი მოდის, ახალი ცხოვრება, რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი ცხოვრება. თქვენ გული არ გაიტეხოთ, ეს ასასვლელი იყო ალბათ თავის გზაზე და გავუშვათ თავის გზაზე, დავაკავებთ. ახლა ვნახოთ ჩვენ მომავალი, როგორი მომავალი გელოდებათ. მომავალი, ნუ რაღაცა პერიოდი იქნებით, ცოტა ფიქრიანი, სტაბილურად რაღაცა იცით, აი გატეხილში რაღაცა და დათრგუნულივით, მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენს ხელთაა ეს თქვენი გასაღები, თქვენი ბედნიერების გასაღები, ასე ვთქვათ, ოქროს გასაღები. თქვენს ხელთ არის, მოიწმინდეთ ცრემლები, გამოდით ამ ფიქრებიდან და ამ ნოსტალგიიდან და ამ პატივმოყვარეობიდან, რომ როგორ თუ იმან თავი დაგანებად. არ გინდათ ეს პატივმოყვარეობა. უნდო და წავიდა. ვერ დააკავებთ, გაუშვით რა. თქვენ იწყებთ ახალ ცხოვრებას. აი ეს ოქროს გასაღები, აი სიმბოლურად წარმოადგენს ოქროს გასაღებს. ესე იგი, თქვენი შესაძლებლობები, გესმით, თქვენ გაქვთ თქვენს ხელთ თქვენი შესაძლებლობები და ამ ეს შესაძლებლობები თქვენ უნდა გამოიყენოთ სათქვენოდ, თქვენი ბედნიერებისთვის. აქ ჩანს საკრალური ციფრი 33. და ეს ნიშნავს, რომ თქვენკენ არის სამყარო, რაღაცა ბედნიერებას გიმზადებთ, იმიტომ რომ კარებია შეღებული და მე მგონი ხედავთ, რომ ძალიან ძალიან კარგი, რაღაცა 6-დღესავით ძალიან კარგი ისეთი ბედნიერება ჩანს კარების მიღმა. გესმით? აქამდე იყავით რაღაცა წვდიათში, მაგრამ ეხლა უკვე ამ ამბავს მოყვება ძალიან ისეთი რაღაც გამონათება და კარგი, კარგი ბედნიერება. სამყარო თქვენს მხარეს არის. ეს არის მეორე ვარიანტის პირველი თემა, პირადი ურთიერთობები. ნახოთ ახლა მეორე, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ახალი საქმიანობა, ახალი სამსახური, ძველი სამსახური და ძველ სამსახურში წარმატება. აბა ვნახოთ ფინანსები, მოკლედ ფინანსები როგორ მოძრაობს თქვენ ცხოვრებაში, ეს ფინანსური ეგრეგორი. ნახოთ აბა ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სამსახური, საქმიანობა. ფინანსები. აქ რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურა ჩანს, შეიძლება რაღაც ოფისი, რაღაცასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ შემდეგ, რასთან დაკავშირებით გამოჩნდა. ამასთან დაკავშირებით საუბარი, შეიძლება რაღაც ახალ საქმეს იწყებთ. ახალ საქმეს იწყებთ და თქვენ. კი ბატონო, შენიერი ახალი საქმის წამოწყება ჩანს თქვენს მიერ. და თქვენი კმაყოფილება ჩანს, შემოკარგო და აი ეს საქმე, იცით, ეს საქმე მოგიტანთ თქვენ წარმატებას.
და სულიერ სიმშვიდეს. Შემდეგ ჯანმრთელობა განვიხილოთ. ესე იგი დაგვრჩა ჩვენ ჯანმრთელობა სოციუმში, თქვენი ურთიერთობა, თქვენი ურთიერთ დამოკიდებულება ხალხთან და ბოლოს ჩანაფიქრი კვირადღეს. ესე იგი ჯანმრთელობა როგორი იქნება კვირადღის გადასახედიდან, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. მეორე ვარიანტი მეტნაკლებად მშვიდობიანი იქნება. ჯანმრთელობა მშვენიერი, კარგი, თქვენ კარგად გრძნობთ თავს, მხნეთ და მზადხართ ყველანაირი გამოწვევებისთვის. კარგი და ცუდი არ გვინდა ვახსენოთ. კარგი გამოწვევებისთვის. Შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან ურთიერთ დამოკიდებულება, კონტაქტები, ნახვთება. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ძალიან იქნებით გულახდილი სოციუმში. რამდენადაც თქვენკენ მოდის რაღაც ისეთი შური, ეშმაკობა ხალხისგან, აი ვითომ თავს გაჩვენებენ, თითქოს მეგობრულად არიან, მაგრამ არენდოთ. შეიძლება ვიღაც თქვენი მეგობარიც იყოს, ვისაც თქვენ მეგობრად თვლით. აი ეს ეშმაკურად არ გინდათ. თქვენს აი ჩანაფიქრებზე ბევრს ილაპარაკებთ, ყოველთვის ვამბობ ამას, ბევრს ილაპარაკებთ, რომ თავიანთი, აი ადამიანებმა თავიანთი ამ ნეგატიურ ენერგიებით საქმე არ გაგიფუჭოთ. და ბოლოს დაგვრჩა კვირადღე, ჩანაფიქრი, სიტუაცია, ჩანაფიქრი, როგორ ხედავთ თქვენ კვირადღე. ესაა კვირადღეს როგორ ხედავთ თქვენ. კვირადღის ჩანაფიქრი, ნახოთაბა, აქაც ამოვიდა ესეთი ეშმაკური დამოკიდებულება, მოკლედ სიფრთხილე გამოიჩინეთ. სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ, ჩემო კარგო, რაღაცა ინფორმაცია გაჟღერდება კარგი, მაგრამ მის უკან რაღაც იმალება, ამიტომ ფრთხილად იყავით. აი ნახეთ, რაღაც ინფორმაციას გაიგებთ თქვენ, აი ამასთან დაკავშირებით, პარტნიორულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს მოიაზრებოდეს თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ან შეიძლება სამსახურთან დაკავშირებით. სამსახურში პარტნიორულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რაღაცა ინფორმაცია გაჟღერდება კვირადღეს და არენდოთ, მთლიანად არენდოთ. აქ კიდე ჩანს რაღაცა ინფორმაციები, რასაც მოდით ჩვენთვის შევინახავ და არ გავაჟღერებ, რომ არ დაპროგრამდეთ. აი ესეთი იყო კვირადღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ქვემოთ დაალაიქეთ მოწონების ნიშნად. ეს ზოგადად თქვენ ყველას კარგი განწყობისთვის. დაალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტარო სამყაროს არხის წარმატება და განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ არის ის აპლიკაციები, ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. აპლიკაციები არის ჩამოთვლილი, რომელ აპლიკაციებშიც მოგვიწევს ჩვენ საუბარი ვიდეოს არის საშუალებით. უფრო დაწვრილებით ინფორმაციაზე დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავისაუბროთ. ასეთი მომსახურება არის პერსონალურად გაშლა, არის ფასიანი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ხალისიანი კვირადღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.